ლეგენდარული სერიალი ცხელი ძაღლი, რომელშიც მონაწილეობთ, არ გინახავთ? არა. ეს პასუხი არის. მაგარია. სიმართლე. აი, ასეთი სიმართლე მოვიპოვეთ ბატონ დავით. ახლა გითხრა რა თქმა უნდა. ერთი არ მეყვარ ჩემი თავის ყურება. აი გადაგებებზე როცა ვარ, მიესევიან აბარა გადავიღოთ ნახოთ. ჩემი ორი თვალი ლაშველი 40 თვალი უყურებს იმას, იმათი ჯერ ერთი ჯერა. მე მეორე ჯერ მეორეც ის რომ როცა გადაიღებ და უყურებ უკვე შედეგს, მე იმაზე ნერვიულობ, ეს რატო გავაკეთე ასე და რატო ისე არ გავაკეთე და ეს მოსვენებას არ მაძლევს. ამიტომ ჩემს ნერვიულობას მირჩევნია არ ნახა. მაგრამ რა განიჭებთ სიამოვნებას ამ პროფესიაში? მე უფრო მეტად გინდათ გითხრათ საოცარად. რეპეტიციები უფრო მიყვარს ვიდრე ის სპექტაკლები. აი იძიება უფრო ის ძიებაში უფრო ნახულობს სიამოვნებას. ხო, რა თქმა უნდა, ეჭვიც არ მეპარება, რომ პროცესი ძალიან გიყვართ, მაგრამ სპექტაკლის პროცესსაც ხო აქ თავისებური გააჩნია. რა თქმა უნდა, სპექტაკლში შეცდომები გასწორება იოლია. აქ არის ეს კამერა არის. კამერა არ პატიო. ეს ხო და ამიტომ იცი რა, უფრო მეტი დრო ჭირდება მსახიობს, რომ რაღაცა მოვლენამ და ამბავმა გაათიოს შენში ამერო შეგუებული შეხვდე იმას და სწორად მიუდგე. თორე აი უცბად ე, გაიქეც, წაიქეცი, ეს არის რა. დაიც ხელი ძაღლიდან, ეხლა მაგალითად ქუჩაში რო ხვდებათ მაყურებელი, რომელსაც უყარხართ, რაღაც კითხვებს არ გისვამდეთ, იგივე თუნდაც სერიალიდან გამომდინარე, რაღაცა სიუჟეტიდან გამომდინარე და ამას თქვენ არაფერი არიცით გარდა იმისა, რომ ითამაშეთ. კაცო, სკოლაში მეუბნებოდნენ, გახსოვს რომ ახლა რომ შევიკრიბებ და გახსოვს ორიანი რომ მიიღე? ორიანი მიიღე რა, უნდა რამდენი ორიანი მიიღებული მაგ რამდენ ყველაფერი უნდა მახსოვდეს კაცო. აქ იგი კაცა რა ვიცი, არ მახსოვს რაღაცები. მახსოვს უფრო დიდი მოვლენები რაღაც ჩემ ცხოვრებაში. აი, სუყე მოვლენები რაღაცა ესე, იმაც ესთვის ასე ნაჭრებად რაღაცა და დანარჩენი შეიძლება. აი ტექსტი, რაღაცა გახმოვანებაში რაღაცა გადავიღე, ხო? დავამთავრე, გადაღებო და გაგან მახსოვს, ამოვარდნილია, ამოცვენილია თავიდან. ხო, რა თქმა უნდა, რა საკვირველია. რა დიდი მოვლენები რო ახსენეთ? ხო, არ ვიცი რა, აი რაღაცები, ნუ აი რაღაცა გოგოსთან რო გინდო და რაღაცი ყვარულის ახსნა გინდო და ვერ აღხსენი, ხო, რიცაში ვიყავით, მახსოვს იქა და ვერ გავბედე. აი ჩემი დის ამბავე მახსოვს, ის პატარა რო იყო, ძალიან პატარას, აი იმას ვიტო თქვი, ასაკი 3 წლის და 4 წლის ვიყავი მე. აი ესენ მოვლენები მახსოვს რაღაცად. ახლა ორიანი მიიღე, ორიანი და